목이 쌀로 뉴파수 매고브레브. 아 목이 쌀로 뜨가. 아 원래서 가리스키냐 아르키들 원래서 가리스키냐 다메니 비. 아 멘트 봤던 당시. 민들 뉴파수 아기 선생님 인포마시아. 아 춘 텔레비지 쇼유진이 도리 찍하고 아니 춘 찍하고 그다음에 민들 민말 두 사스벨레 비스. 아 컴퍼니스로 모이다네 투케니 프로덕시아. 아 레글라멘트 차워스 같은 찍 캡시 리모나트 같은 트렌스도 아 다운로드 그 스케일이 또 최초 회의를 토리 토리 먹고도 잔다 가위별 상태에 쓰리스니다. 쉬도 봐. 근데 제모 줄파서 때려 먹고. 아 사리 에터시. 아 가마르조바. 아 쉬도 봐. 기스베. 쉬도. 아 이제 이게 잘 미꽈르 ხარ. 라 술 기꾸럽다. 아 이제 그 თქვენ გაქვთ წინასწარ მეტყველების უნარი და რა მაინტერესებს? სოფლიო ჩემპიონატს ვინ მოიგებს რომ მითხრათ რა? ეხლავე აგიხსნით ჩემო მეგობარო, ესე იგი, ეს ფეხბურთი ზოგადად, ეს არის ეს ესეთ ღონისძიებებში, წარმატულ ღონისძიებებში მე საერთოდ მონაწილეობას არ ვიღებ. იმიტომ რომ ეს არის ეშმაკისეული, მინდა გითხრათ, ეშმაკისეული ეს. აი მაგალითად ეშმაკისეული რატომ არის? ეშმაკისეული რომ არ იყოს, ერთხელ ხო მაინც მოხვდებოდა საქართველო, არა? აქედან დასკვნა რომ ეს არის ეშმაკისეული. აიგეთ ნამდვილი ქართული სპორტი, ძიუდო აიგეთ, უყურეთ ძიუდოს. ჭადრაკი აიგეთ, ნამდვილი ქართული სპორტია, უყურეთ ჭადრაკს და საერთოდ მინდა გითხრათ რომ ეს ტელევიზორში ამ ეშმაკის თამაშებს საერთოდ ნუ უყურეთ. დათო, დათო. იმიტომ რომ ტელევიზორი არის ეშმაკის ყუთი. დათო, მე მინდა გითხრათ ხო ჩვენ ხალხი ჩვენ დათო ჯიტა ტელევიზორი გიყურებს ახლა ბასის გაგაჟუდა გავთვალისწინოთ და ტელევიზორში კი გიყურებს მაგრამ ნუ გია ახლა შეკარგადით მე გაბახსეთ და შეკარგადით რო ეშმაკისეული აი დაგაი რაღაც გაბახსეთ ახლა რო აი მე რა ქვია გაიოს წინასწარ მეტყველმა ესეთი რაღაცა თქვა აი დათო ახლა გამახსეთ როგორ რა თქვა გაიოს წინასწარ მეტყველმა თქვა ესეთი აი რაღაც რო ეშმაკისეული რაც არის ყველაფერი ეშმაკისეკი სულ იმას თავის პლუსები წახო აი ესეთ რაღაცა თქვა და აი პლუსები ვარ დათო ბედა თქვენ ბედა თქვენ გადიდა ესეთ რაღაცა მე ერთ რაღაცას გეტყვით ეხა ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო აი ჩემო გია რაღაცას ვიტყვი ესე იგი მე გეტყვი რომ ჩემთან სოფელში იყო ადამიანი რომელიც თხრიდა ჭას ხო და ჭას თხრიდა ხდები გესმის შენდა ჭას რომ თხრიდა როცა ჩავიდა 450 მეტრის სიღრმეზე ხო შემოესმა რაღაც სასწაული ხმები რას ლაპარაკობ სასწაული ხმები და მიიხედა მოიხედა ამ პიროვნებამ და რას ხედავს ხო აღმოჩნდა პირდაპირ სატანის კრებაზე ეს 450 მეტრს ებაზე ზეგი სიღრმეზეს ა სატანის კრებაზე აღმოჩნდა ეს ძალსაგაგაშო ინფორმაცია დათო იმიტომ რომ მე როგორ ვიცი ადრე იყო 655 მეტრის სიღრმეზე იყვნენ სატანის კრების მამათავრები და ეხლა თუ გამოვიდნენ 450 ესე გუს ზეით მოიწევენ და ის ზეითი თქო დასასაგადო სიტუაცია იმიტომ რომ ეს უნდა ხარ შეიძლება ამოვიდნენ საერთოდ სტუდიაში დაგვიხსნან აქ მიგე და ას ამბობ მე რა ჩვენ საწავიდეთ კაცო სადღაც წავიდეთ მე არა მე რასაც ასნუს არ ვაპირებ თქო მე 6-2 არ საწავდი აბა მე წავიდე არა შეიძლება წავიდე კაცო არა ეგრე გამოვიდა რომ მე ვრჩებიოდა არა კაცო მე ჩემ არის შეცუგავთ იგი და არა მე თუ ჩვენ თუ რჩები სტუდია შენია და მაშინ მე უნდა წავიდე კაცო არა მე გამიქობს ახლა აუგები და წავალ მაშინ კი ბატონო თათო შეციყავი კაცო რა დონაზე ხარ პრობლემა არ არის მე ერთხელ შემიძლია აუდგე და წავიდე და არა კაცო შეციყავი კაცო მე დირექტორი ვარ და ვიქნებ შეციყავი რა დონაზე ხვიდე კაცო კარგი და თათო ახლა როგორ შეიძლება ეგეთ რაღაცა ზარი ეთერში ბატონებო გისმეთ ე ბიჭო მე რაი ეს ალუჩა შენ კიდე კაცო როგორ შეიძლება ეს რაღაცა ალიო გამარჯობათ შვიდობა თქვენ. ესე იგი, რა მაინტერესებს? ამერიკაში ჩაატარეს თავის გადანერგვის ოპერაცია. ანუ ერთი ადამიანის თავი მიაბეს მეორე ადამიანის ტანს და ეს სული თუ გადმოყვება ამ თავს ტანში, აი ეგ მაინტერესებს ზუსტად. ანუ ეს ერთ-ერთ ვერ გავიგე, დაგუგეთრეთ ეხლა სული, ანუ სული თუ გადავად იმ შეულში რომელსაც თავი არ ხვდება გადანერგვისას. ეხლა მან რა ხდება? იცი ჩემო გარკვე, მან სულს გააჩნია თვითონ. ეგ რას ნიშნავს უკაცრავად? ანუ რომელი სულიც უფრო თავდაბალია ალბათ ის სული გადაყვება და რომელიც თავ არ არის თავ დაკედბაღალია ის სული დარჩება იქ და ორივე თუ თავდაბალია ნუ თუ თავდაბალია ხო ორივე მაშინ რიგრიგობით გამოვა თუ ალბათ რა ვიცი ანუ ნუ რიგრიგობით იქნება ნუ დაუშვათ ორ შაბათი ოთხ შაბათი პარასკევი იქნება თავის სული და თუ ესე იქნება მაშინ უკვე მეორე სული სამშაბათი ხუთ შაბათი იქნება მეორე სული და კვირას
ნუ კვირას მაში დაისვენებენ ორი ხო კვირას ჩვენ ვისვენებთ ა კარგი დიდი მადლობა ხო ყველა დაგვიდაის რა მაინტერესებს ბანკანას ვერ ქოქავდა ხო ხო არ შეგიძლიათ რომ დამეხმაროთ მე გავალ მაში გიოდო და მივეხმარებ დათო ერთი წუთი მან მეხლა ბანკანას თუ ვერ ქოქავ მე კომპიუტერი არ ვარ მაგრამ მაინც ვკითხავთ ეხლა მან დაქო ქისხმა არის მექანიკა აი მექანიკა მექანიკა კი აი რო ქოქავთ აი ეს ხმა უნდა იყოს არის ხმა არა ხმა არ აქვს საერთოდ აი ძინავ რა ამის მე რომ დაიქოქოს თუ ეს ხმა თუ არის თქო მაგრამ არა არა არის ხმა ვაფშე არ აქვს ხო აი ხმა თუ არ არის და ეხლა როგორ და თუ არ იქოქება მაგდენს უკვე ესე არ მუშაობს ხო აი ვერ მაშინ ძიმო მე ნომერს ჩაგაწერენ და მე კომპიუტერი არა ვარ ჩაიწერე აბა 593 64 16 მე ჩუმად გეუნები სპეციალურად ბოლო ციფს რო ვიღაცა ეშპიკის ბუციკული მარ დაურეკონ ეხლა არ შეეწუხნდა დაიგეთ მაგდენს მაგის საფულებია ჩავიწერ მადლობა ჩემო ზარი ეთერში კიდე გისმე ჩემო გამარჯობა შვიდობა შვიდობა თქვენდა ბატონო გია რატომ არ აძლევს საუბრის უფლებას ბატონ დავითს იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ილაპარაკოს და უსმენთ და იქნებ მოგცეთ ამის საშუალება არა ნუ ქალბატონო ეხა რაშია საქმე რომ მე ამ გადაცემაში უბრალოდ იტრიკა შევიდობს არა არა მე ადამიანს უფასო იტრიკა იტრიკა ადამიანს დავწერ ჩვენი გული ზარია დათო რა არ გინდა გასფესოთ ну მე რა უნდა ვთქვა მაშინ დირექტორი ხათო კარგი რა შენი გული ზარი არ გას ეხლა რა კარგი რა ხელფას მარტო შენიღებ ეხლა რა გავაკეთე დათო დათო გეხოდები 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 ამოჭრიან ეხლა მე ამას და დადები რა არ გინდა გასო რა დათო რა შენი გული ზარია აბა საერთოდ და უარსო ეხლა აუ დათო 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 გეხოდები არ გინდა ეხლა ამოჭრიან ამას დადები და რახან ესეა აა დათო დათო ეხლა მე რა შენ გაეთი მაშინ პასუხი რა ეხლა რა მე ძალიან გქოთ ეხლა ნუ ვცდილობ რაღაცა პროვოკაციების და წაჭხუბება ჩვენს არ გამოგივიოთ ეს ეხლა შუღლი ჩვენ შორის მე ჩემო გარგო ეხლა არავის ყველა დათოს აქ თავის გადაცემა და იქ ილაპარაკებს და ჩემი გადაცემაში ვისაუბრებ მე შენს უთხარი რაღაცა კაცო ეხლა რა უნდა ვთქვა კიდე გიმეორებ რომ დირექტორი ხარ და მაშინ შენ ის ხარ დათო დირექტორი ეხლა რა შეიძლება ესე შენ ხარ დათო დირექტორი შენ ილაპარაკებს შენ იღებ და შენ თქვი ჩემო დირექტორი დათო დირექტორი ისე რა ქვია შენ ხელფა შენ იღებ კაცო მე დათო ვიღებ მე საერთოდ უარი უთხარი ვის უთხარი კაცო უარი ბუღალტერს მოგი ხელფასზე. მოგი ხელფასზე, კაცო, ბუღალტერს ხელფასზე. იმიტომ რომ აიდი ბარათი მომთხოვა ბუღალტერმა, რომ ისე ხელფასს ვერ დაგისვა. მე ეხლა ხელფასის გამო აიდი ბარათა სხვა სატანუ, სხვა სატანურ ესე რაღაც დაჩი რაღაც. დათო, დათო, კაი, გეხოცები რა. კაი, კაი. ვერ ავიღებ. დათო, გეხოცები შენ საერთოდ ხელფასზე. გია ეხლა, ნუ გია ეხლა როგორ. აუ, აუ, დათო, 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 გეხოცები რა. არავის და შემთხვევაში. კაი, შევიდეთ ეხლა, დათო, ავიღე ეს. შევიდეთ, შევიდეთ, ფირაიბუტები შევიდეთ ხა. გამიზელეთ დათო შევიქხნა შევიქით რა დაბუტო არ გვინდა შეიძლება ნუ გაიხლე მე გავიბუტები მაშინ ახლა მას რა ვრახნა ბაშა დაიხლე რა საკეთე ნუ ტირი ახლა მას მე გავიბუტებ ტირი ხა რა გავაკეთოთ კაი არ გვინდა გეხო ზარი ეთერში გისმენ სალამი გისმენ შვიდობა შვიდობა რატომ ატყუებთ ხალხს არანაირი ქვესკნელი და ჯოჯოხეთი არ არსებობს აგერ მაგალითად გუში სპეციალურად შევწოდე დათო შეცოდე შვიდობა არაფერი, უბრალოდ მაინტერესებდა რა ხდებოდა იქეთ ცოდვილების მხარეს. ეხლა ჩემო გარგო, რას გეტყვით? ისე შეხედე. ძალიან პროვოკაციული მომზე მოდიხართ ეხლა რა. მე შეიძლება კარგი კიდე იმდე ინფორმაცია არ მქონდეს, მაგრამ დათოს მაინც როგორ გასასწავლეთ ეხლა მართლა ხო? სიცხვილია ხო? დათოს ამადამეს ამდენი ინფორმაცია აქვს და მართლა ყველაფერს ბოლო-ბოლო იმდე ფიფში აქვს დათამაშები. ადამიანს რომელიც ჩამოთვალო მართლა ხო? რა ვიცი მონანიება დახეთ. ნახეთ ფილმი დათოს მონაზვილობით. მე კიდე რა ვიცი ჰოლივუდის რომელიც კომპანია მიყოს ის მისტერ და მისის სმიტები დათო ბათამაშობს და მანახი როგორ გაქვს ფაქტი მისტერ და მისის სმიტებში მე საერთოდ არ ვთამაშობ. არა როგორ გაქვს ბაქში შე რა შეხო ითამაშე ბაქში. არა არ ვთამაშობ. ქერა ქმარი რო არის გაქვს. არა ჩემო ბატონო არ ვთამაშობ საერთოდ მე. როგორ შენ არა ხარ გაქვს ის ქერა ქმარი. არა არა უარი უთხარი. ის უთხარი უარი გაქვს. ანჯელინა ჯოლის უთხარი გაქვს უარი. უარი უთხარი. თუ გადავრიე დათო ანჯელინა ჯოლის უარი როგორ უთხარი. ესე გამოდიოდა მე ეს. აუ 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 გაქვს მე მე. არ გამოდის ყანაირად. ეხლა მოიცა ნუ მეც ახლა კომიკური სიტუაციაში ჩავარდი ბატონო სატანისტურ ფილმებში მე მონაწილეობას არ მივიღებ ეხლა მეც უხერხულად გომარეს ჩავდი კაი ზარია ბატონო ეთერში აა გენეცვალე ბიჭებო გენეცვალეთ რა ძალიან კარგი ვიხარ ძალიან დიპატიშებს გენეცვალე მე რესტორანი მაქვს გესმისი ხოდა ჩამოდი ჩვენ და კახეთში ჩამოდით კაცო მე თუ კარგად ვიქეიფოთ ერთი შვიდობა გემრიელად ვიქეიფოთ ბიჭებო რა დიდი მადლობა დიდი მადლობა სიამოვნებით გესტუმრები დიდი მადლობა სიამოვნებით გესტუმრები არა ვესტუმრები და მოვა ვიტრიგა დათო შემოდებული ზარია დათო რა
კარგი ბატონო, მაშინ მე გავალ და ცოტახანში შემოგიერთებით ისე. დათო, გეხვიჭები რა. სად გახულ კახეთში? ცოტახანი გავალ და ისევე შემოვა. სად გახულ კაცო კახეთში ჩახოლ, ეხლა ინტრიგა ხო ხდება. გავალ, ტუალეტში მინდა გავალ და ეხლა შემოვა. აუ, დათო, გეხვიჭები, გეხვიჭები. ამოჭრიან ამას დადებენ მე. აი, ამას ამოჭრიან ზუსტად და ამას დადებენ ეხლა. აუ, დათო, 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 გეხვიჭები. კარგი, მაშინ არ გავალ და ვიჭდები აქ ბატონო. ნუ ეხლა რა გამოვიდა? მე და გავიგა ცოტალეში არ გიშვები, რა გქვი რა ხდება? არაო და. არა, არა, გასო კაცო, ვიგით რა გახვიდეთ ოლეში მე, კარგი რა. გავიდა და თურა ეხლა მართლა გისმეს არის. ალო! ალო! ბატონო! ბრანაძლავი მაწუხებს მიშველეთ რამე? შინდობა თქვენი. შუშიურ კაცო რა. რა მინდა რომ გითხრათ, სასწრაფოდ აკრიფეთ ტელეფონის ნომერი და დარეკეთ სასწრაფოში, რომ აი ეს მოვიდნენ და ოპერაცია გაგიკეთო. დათო, დათო, დათო. მოვიდნენ. მოიცა რა შეიძლება ესეთ პასუხები კაცო. ოპერაცია გჭირდება სასწრაფოდ. დათო, დათო, ამოჭრიან ეხლა ამ პასუხებს, ეხლა არ შეიძლება. ამოჭრიან. რა სამოჭრიან? რა სამოჭრიან და ანა ამოჭრიან ამ ბანასლავს და დადებენ მე რა კაცო ინტერნეტში. კარგი რა დათო, რა კარგი რა. როგორ შეიძლება ყველაფერი კაცო ის. გისმენთ ეს ცეფრი ბეთერში ვარ. გამარჯობა, კურიერი მოსულია ადგილზე და პიცით გელოდებათ. მოიცა რა პიცა გელოდება, კაცო, ეგ გამოიძახე პიცა და. არა, კაცო, რა პიცა გამოვიძახე, რა პიცას მე საერთოდ კათოლიკური ქვეყნების საჭმელებს საერთოდ არ ვჭამ საერთოდ. არა, არა, ჩვენ არ მივირთვეთ ეგეთ საშინებს, კაცო. არა, სხვა გამოგხდეთ, ჩემო გარგო, ვიღაცა ეშმაკი შემოთებული ამბავია. გისმენთ, ჩემო გარგო, ზარი ეთერში. ალო. ბატონო. იცით რა ვაინტერესებს? ნადი. აი, ორივეს მიგყავთ, ახლა ეს გადაცემა ვუყურებდა. ბატონი დავითი, ბატონოგია, თქვენ გვეუბნებით. თქვენზე გაცილებით ფოტოგენური და სიმპატიურია და არჩებია ბატონმა დავითმა წაიყვანოს მარტო გადაცემა. ეხლა ჩემო გარგო, რა ვიცი, თქვენ ძალიან თქვენ არ გამოგიეთ ეს ინტრიგული ისინი და ჩვენ შორის ეხლა ვერ წავგა შუა, სიმდური ჩვენ ვართ სხვა ადამიანებთან და შემოგეთო. შეშვით რა ინტრიგული მეფს რა როგორ შეიძლება გასულ. შენს თქვი და თუ რაღაც როგორ შეიძლება. მე რა უნდა ვთქვა ეხლა მე რა ქალბატონი ამბობს და შენ ამბობ. გასულს გასულ ვერ გავიგე. რა უნდა ვთქვა არაფერს. მე რა დიდ მარ მეც ის ალენდელონი ვარ ვიქტორ გითხრათ მის ძალიან ბევრისთვის და ძალიან ბევრს ბანკებს ხალხი და მინდა გითხრათ ახალგაზრდობაში ძალიან ლამაზ პიროვნება ვიყავი და ნუ ვცდილობ ამ ინტრიგის შემოუდებას რა. გაიცი პასუხი და თუ შენ შეიძლება. მე რა უნდა ვთქვა ვერ გავიგე ალენდელონი ვიყავიო და შენზე ლამაზი და მომხიბლელი ვარო და კი ბატონო, ველაპარაკე. აი, ვინა თუ კაცო დათო, მე ვთქვი რომ შენ ხარ ამწუთას უთხარი შენ. კაცო, მე გამიქცა დათო, მე ვთქვი რომ შენ ახალ ლამაზი კაცო ვერ გავგე. არა, თქვი რომ მე ვარ მომხიბლელი. ლამაზიო, ყველაზე მომხიბლელი და ლამაზი ვარ. დათო, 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 აუ. მე ვარ რომ ზეთუნა ხავი და ხარ. კი ბატონო, კი ბატონო, ველაპარაკე. კაცო, შენ ახალ პრინცესა და შენ ახალ. მე ვარ პრინცესა, კი ბატონო, თქვენ ხართ მაშინ პრინცესა. არა, ვინდა თქვა დათო, კაცო, მე გამიქცა დათო, შენ ახალ. ესე გამოდის ჩვენი საუბრინა რომ დავრეკოთ. პრინცესა, შენ ხართ პრინცესა. დათო, დათო, შენ ახალ პრინცესა. შენ ახალ პრინცესა. შენ ხარ პრინცესა. არა, შენ ახალ პრინცესა. ამიჯერე რომ შენ ხარ პრინცესა, კაცო. რა მოხდა, დათო? ეს რა არის, კაცო? ეს რა მიქენი რა არის? მე რა მიქენი, დათო, კაცო, მე ეს ეს რა არის, გია, ეს რა რა მიქეთე, კაცო, ეს რა? მე თვითონ მე თვითონ გავ ეს მე რა შუაში რაც მეკითხა პრინცესა. აბა, მე ვარ შუაში თუ შენი ბრალია, რა შენი ბრალია? აბა, ეს ეს გამგებლობა როგორ შეიძლება? აუ, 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 დათო, გეხოთები რა შენ რა შეხა რო? ეს მე დამბრალია ეს. არ არის შენი ბრალია, გელება მურებლება, დადი ამოჭრიან საჭირო. ამას ამოჭრიან ზუსტად. ამას დადებენ ეს. დათო, დათო, დათო. გეულები. დათო, დათო.